საღამო შვიდობისა. აქისა საღამო არ არის ჯერ. 6-ის ნახევარია, მაგრამ მაინც საღამოა და საღამო შვიდობის. წვიმს კიდე, მე მგონა რა ხმეჩვენებოდა. აქ უნდა იყოს სადაც კივი. აი რუსთავიდან გამოგზავნე. სიკი შემდეგ მიყვარს ხალხო დიხი. ბანანა. ყოველ ძალიან ძალიან მინდა. კივიდა. ბანანი ნახოთ. აი ესე. აი ხანემ ეძინაევას ტკბილად და გემრიელად მე ისე მომწიდა და ხვდებოდა ადგომარი მინდა. ისე და აი გადაგქმული რაღაცები. გემნები არა და მაინც. ხო, მაგრამ აი ხან ეძინა და ეგვიძებოდა. როცა ძინავს ხოლმე დღისით თუ ვახერხებ, მეც მის გვერდით ვარ ხოლმე და აი უტკბილესად ძინავს ხოლმე. ხო და ის არის მიჩვეული, რომ თუ გვერდზე არ უწევარ, არ იძინებს და სიერად. მალე იგვიძებსა. ანუ ეგ აი ხოლმე ჩემი ისეთი დრო. ანუ ან მედიტაციის, ან წიგნის კითხვის, ან სერიალის ყურების, ევასთან ერთად წევარ და თან ესე ვტკბები. იმითი რისიკეთებაც მიყვარს. ზოგჯერ ვიძინებ, რომ ცოტა აღლილი ვარ. ესეთი კაი კივია. ეს უნდა წავუხო ესე. ჩემ შეჭამოს. და ბანანა. მაგ გამოჩდა კრამბავი. ესეას. ხახო ზოგჯერ TikTok-ზე რო უყურებ ხოლმე ვიდეოებს, რო ჭამენ და რაღაცა. ზოგი კი ჭამს კანიანად. არის თუ გინახავთ ეგეთ ვიდეოები. აი ამ კანის ჭამა ვერაფერს ვერ წარმოვიდგენ, ამ პირ შემოხდება. ჩამტკბარი. და პროგი ფაროთ ამ ხეთს ვერ ვიტანს ან როგორ წვე. ეს მინდოდა. და ხარჩოს გავიცხადე. ამასაც წავა. ჩამი ხალხო ხარჩო. ამწარი ყველი. ერთი მჟავე ციწაკა და ამას ვიღავლებ და აი ამას. ეს არის ამი სანი. გავცხადე. არა ვიცი. მეჩკარება. დაშრობა. იქ ცარიელია საშრობი. რომელიც გვაქვს? აა, ხო, მაგრამ ეს ამას სწრაფად აშენებ. სიტყვების ნაცვლად. აუ, ეს არის საოცრება. არ ვიცი, ეს რა გასინჯოთ. არ შეიძლება.
კარამელი ან შეჯობია ვანილი. ვაფშე სუპერია. რომ ჩაიც ხარია. ხახო ეს ახმადთი ყოფილა საოცრებო. ისეთი გემრიელია. უბრალოდ სვალ და ის ჩაის გემო გოგოის პაკეტი ჩაებს დიდი ხანი აღარ მიგვზნია რომ აქვთ. აი ნამდვილი ჩაის გემო და სუნი. აზერჩაისაც აქ რაღაც მსგავსი, მაგრამ აზერჩაის რაღაც თავის კუთხისკენ მიყავს რაღაცა სპეციფიურისკენ, ამას არა. მხოლოდ ნოტა აქვს. ამიტომ ფაფამთ ხოლო ნახეთ როგორ წუმს. ნახეთ. წვიმს, ნახე როგორ წვიმს. ასრავა მოდა წვიმს. ასაოცრად წვიმს. მე როგორი ბედნიერი ვარ, როცა წვიმს. დაუსრულებლად შემიძლია ამას უსმინო. ეს ამას? ხო. აი, მარიამი ბებიამ გამოუგზავნა. გამაგარი, ეს არის იოგურტი. ეს კიდე არის ბაგეტის. უფუშა კარგია. რა კარგი რამეებია. აუ, გამაგარია. რა კაი რაღაცებია, დე. აი ესე. ეს რითია, ბეკონით, ხო, აბუჟენია. ეს რამეებია, ეს რითია. ყველით. აი, გადაგა, ვალიანს. ვა, ეს არის ლობიანი? ხო. ნუ შეიძლება. ანუ როგორ ხარშენ? ნასტი. ეს მაცივაში შეგდეთ ოკო ეს. დაუმენი. მოიცა მთლიანი არა. იქ ცუდი ბოსა. და ეს გრეიპფრუტები და ბანანები. უჰ, და კარგი რამეები არის. ის ნაკინი ჩემი ხომ არა? არა, ევასია. რა?